როგორ ვისარგებლოთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტებით, რა უნდა იცოდეს სახელმწიფო არასამთავრობო სექტორმა სხვადასხვა პროგრამის დაგეგმვისას. ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე და სამომავლო პროექტები, მასში მონაწილეობის წესები და მოთხოვნები დღეს საჯარო უწყებების და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს ევროკავშირის დახმარების კოორდინატორმა გააცნო. საინფორმაციო სახის შეხვედრაზე პროგრამების რეგიონულ დონეზე დაგეგმვისა და განხორციელების გზებზეც ისაუბრეს. არასამთავრობო სექტორის ინფორმაციით, რეგიონებში ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე პროექტების შესახებ ინფორმირებულობის დონე დაბალია. ნონა ხუჯაძის თქმით, მსგავსი შეხვედრები საჯარო უწყების წარმომადგენლებს შესაძლებლობას აძლევს სხვადასხვა პროექტით ისარგებლონ. ამ ეტაპზე ევროკავშირი საქართველოში ერთიანი დახმარების პროგრამას ახორციელებს. პროგრამები სოფლის მეურნეობის, საჯარო სამსახურის რეფორმირების, მართლმსაჯულების სექტორის და სახელმწიფო ინსტიტუციების გაძლიერების კუთხით მიმდინარეობს. ასოცირების შეთანხმების ფარგლებში მისი შემადგენელი ღრმა და ყოვლისმოცველი თავისუფალი ვაჭრობის კომპონენტის ფარგლებში თუ როგორ უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ პროგრამებში, რა პროცედურები არის, რა მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილონ. ძირითადი აქცენტი გაკეთდა იმ პროგრამებზე, რომელშიც შესაძლებელია, რომ კონკრეტულად აჭარის რეგიონი ჩაერთოს, სამინისტროების დონეზე მოხდეს თანამშრომლობის ხელშეწყობა, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების დონეზე, მუნიციპალიტეტების დონეზე არის ძალიან საინტერესო პროგრამები. საქართველო წარმატებით ახორციელებს რეფორმებს, შესაბამისად ის დახმარებაც, რომელიც გამოყოფილია საქართველოსთვის, ყოველწლიურად იზრდება. არის შესაძლებლობა, რომ უფრო ახალ და ახალ პროგრამებში ჩავერთოთ. ზოგადად რეგიონები ევროკავშირის მრავალფეროვანი ფინანსური დახმარების ინსტრუმენტებს საკმაოდ სუსტად ითვისებენ. ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ ინფორმაციაზე ცდომა, თვითონ იმფერკეტებზე ცდომა, რითიც ხდება ამ საგრანტო პროგრამების ათვისება, საკმაოდ სუსტადაა განვითარებული და განსაკუთრებით სუსტადაა ამ მომენტისათვის ჩამოყალიბებული საჯარო სტრუქტურებში. შედარებით უფრო ინტენსიურია ათვისება არასამთავრობო სექტორის მიერ და ძალიან მნიშვნელოვანია კომპლექსურად ამ ინფორმაციის მიწოდება უწყებებისთვის, იმიტომ რომ მობილიზება საჯარო სექტორის რესურსისა ამ ფინანსური რესურსების მისაღებად ბევრ ამის შეცვლის. ძირითადი მიზანი ამ შეხვედრის არის სწორედ ის, რომ მოხდეს გაცნობა იმ მექანიზმების, ინსტრუმენტების დახმარების პროგრამების შესახებ, რასაც ევროკავშირი საქართველოს მიმართულებით ახორციელებს და მათ შორის მოხდეს სწორედ იმ ინსტრუმენტების იდენტიფიკაცია, რომელიც საშუალებას მიცემს ჩვენს რეგიონს დახმარების ეს პროგრამები, ასე ვთქვათ, გამოვიყენოთ.